Mīļie salmēji, plānītāķis mokumā rebelses, ir utpēt, mēs mūdumīju smēļāt smahu rebels, ar ucīju utpēt. Tā, šeit stebīrum, matu saintēšu kītkvēdusē, gaudzē, šeit zlebīs daugārē, tā un cūrēvē pasūkē. Irma obolādīs kītkvēdus, esētī. Când informații tu apirezi, va te găsi de bine ojechi, și ei te nu s-ar cedi, în ucraunul biscamu, rați mati ojechi, ojechi scădăhtă. Nu, ne cam ce de pe amit abze. Concretul la ramist kma, bune brevi, am ojechi s dgomare oba, bolo ce vezi gana lupa și cu amzimesi, dramatuli, tragiculi, ce ei zile băi tkwes. Ne bune brevi, ares teme bi romalzeț, aigive imedis tema, bolo gahma urebulu tema, rodi sa-ți mohta, ne bahu plobit matuis, gadat mo ba, helu su plevis fridan. Cile bis da savet ne rotman da avid gindes, ja ta uși kone brevi plevi, magrem ce mi sazri, te sa nici ne usurom, tu sisli samotis dana še uși kone da avtima, stăm tu scoate ne rotman da ca uși rebit adgili, pasuk ea unde moet hod, ima da mi e ne, tu nici am dana še uși adiuden. Ოჯახმაც რო არ გააკეთოს ეს მე მგონი სახელმწიფოს ვალდებულება რომ ნებისმიერი სისხლის სამართლის დანაშაული იყოს გამოძიებული. გარდა ამისა ოჯახის გარდა არიან ფიგურანტები იგივე გოგი ჯავშიტი ჩვენ ვიცით რომელზეც მოხდა ნომინალური მფლობელი რომელზეც მოხდა ზეწოლა უკანონო ქმედებები მის მიმართ ასე რომ მე ფიქრობ რომ აქ შესაძლოა ჩვენ მალე ვიხილოთ ძალიან ბევრი საქმე ამ ოჯახთან დაკავშირებით ხელისუფლების მხრიდან განკითხვაობის განხორციელებასთან დაკავშირებით. Მეორე კითხვა აქვს, რა ხდება დემოკრატიულ სამყაროში ისეთ დროს, როდესაც ოპოზიციაში მყოფი დეპუტატების ერთი ნაწილი ჯამბაზებს ემსგავსება, ხოლო მეორე ნაწილი ხმაურიანი განცხადებებით ცდილობს შეიქმნას პოლიტიკური დევნის იმიჯი, რათა არ წასდგეს სასამართლოს წინაშე. Ეხა პირველი რიგში დემოკრატიულ სახელმწიფოში სტირაღაცები არ ხდება როგორც წესი, ხო? მაგრამ ნუ ჩვენ სამწუხაროდ თუ ართ ეხა გარდამავალ პერიოდში, როდესაც საქციელ წამხდარი ყოფილი ხელისუფლება ჯერჯერობით ვერ გამოსულა თავისი იმ ეიფორიიდან, რომ ისინი უკვე აღარ არიან ხელისუფლებაში, რომ ყველას მოეკითხება და იქცევიან ისე როგორც იქცევიან. თუმცა ხელისუფლებას აქვს თმენის უფლება, აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ ქართული ოცნება ძალიან ღირსეულად გამოიყურება. მე მესმის, რომ საზოგადოებას აქვს პროტესტის გრძნობა ამასთან დაკავშირებით, როდესაც თავხედურად ადამიანები, რომლებიც წლების განმავლობაში აკეთებდნენ იმას, რასაც აკეთებენ, ხო, იგივე ადამიანის უფლების დარგოვნების კუთხით იქნება ეს, თუ ეკონომიკური თემებში განკითხვების კუთხით, ძალიან რთულია ამის ყურება, მაგრამ ცოტა ხანს მოთმენა დაგჭირდება. იმისათვის, რომ რეალურად მოხდეს რეჟიმის გასამართლება, რაც ჩემის აზრით არის ობიექტურად აუცილებელი, და ეს პროცესი დაიწყება უბრალოდ, ეს არ უნდა მოხდეს რევანშიზმის ტალღის ფონზე, არამედ ყველაფერს უნდა მიეცეს სამართლებრივი და პოლიტიკური შეფასება. ეს პროცესია, მე ყველას ვთხოვ, რომ ვიყოთ მოთმინებით აღვიჭურვოთ იმისათვის, რომ ჩვენ თვითონ არ აღვზარდოთ ჩვენ თავში ის ურჩხული, რომელმაც შეიძლება ჩვენი დაგომარცხოს საბოლოო ჯამში. შემდეგი არის გია ალავერდაშვილი. Batune Gia, Gartzel, da informația, că e ხელფა სიგრებით compania Socari, dar mergi să află pe copil, hai să plăci, hai să mergi, mă ies, mă las nici nu ses. Nu e ca mereu ხელფა სიგრებით Socari, dar nici nu s-a ținut o temă, cu ce aici le vedem, Socari, dar ხელფა სიმემერო, e să o socas, ca e că te bine, ro, ce tu și e când are emetipis materialuri. Uzunogopa, am șem pe roșii, mă picrup, teli, socaris management, tacerele, ikneboda, copilul fel, spui, spui, da, im dresue. SRT, RT tema, me, manam de, tanum șomul de socartan, n-am bilat, marketing, dis, speroșii, contractit, dar alopilor, tanum șomele, arăsodes, marketingul, cel suagendui,
Magra macare supranicioare tema, e quello per i cari, se interessa da esplodua, quello per i fondi, ora. A me ora tema, lo so cari, lo cari suple bastanari, da poco cari suple bastanari, da cari suple bastanari, cioè ne se non da so, sai, so cari, lo esmude, cioè ma pure le sta svenelevs, so cari, cachlaut, azerbaigiani, sahem si tu compagnia, cioè non mi va bene, cioè mezzuble, cioè urat scopas, da nu vitui, te ha. Pactiurat socare aris tele Azerbaijani, Azerbaijanis, Helisupleba, Twitter de ha. Este ce urat supas, nu mi va ca neptură, ce copil Helisupleba, Alda, socare, Gibeși, Ceasmul, ha, mesmi, sus, Natela și Iliam, Zachirat sau Vrouda, ha, este ce mi-a se gebe, mara, este are argumente. Socare aris, Azerbaijani, Sahamci, pe Twitter, da, Misla Paraghi, Romisini, Ravas, Nevet, Mihail Sakașuta, nu mi-a se getul, mai zămâiți. Cuze are hate vodă, Mihail Saakashvili. Deci, ales Azerbaijanii s-a hâmțit. Am avut Mati Helisule, Bastan Urtie, Toba, Gamudio, da, politicuri teme bidean, s-a hâmțit cu tăjorisul Urtie, Toba, da, ara business Urtie, Toba. Pune privire s-o ca și Helisule, ba, ne, ta, monacele, da, ara sunt, da, veți mi-i gădă monacele, da, ara. Și am legit cu amisive, că în patru bizine, eu nu știu, dar acolo vii bizine, cu luare și ruh, cardinal să-ți ghici o deven, martla, atent, ca oamenii să-mi nu știu să aibă bucurie. Nu e ca să-ți absurd de ea, mi-e dat cu un de max bizine, eu nu știu, am tăiat o ba, mi-e să-ți ghici ce mi-e gubrot, mai greu, mi-e ca să ruh, cardinal, să cadru politica, e să ales mi-e gumi, uite, mi-e absurd, să ai gândul să-i gândi ai gândit să parlamentul sia, să ai tânărul să ai gândit cu deputate, vii de aici, când ai deputate, vii de aici, tu ești nu maximum at trutmet cați, are o minte să mi se cum, si armi nehaus. Pirul este sami adamii în jurul dau să fie, dar ai mici trafte pe să-l tăluiți. Fai fi cu la pare giro, grați, națușuli, lașe națușuli, scanerați, nu, pina sunt care gheba și vede, lașe națușuli, are ce mai gubani. Pentru că nu e tu ești ca tu lice să disem cu sarigeben minimum es argumente tavis matlebas avapirep mara memgoni es argumente sakartvelos sakmaris imisats ro am buduas aravina daujeros tak misive kitva batono dia rogo sheapaset parlamentchi pirlo mutelvas umrolisobis da umtsilisobis shekhvedras rogo unda sheapaso me kidev etkhvel ambap ro umtsilesoba je de inerții, tari s-a dat cercenele, da, este ne, a venit pe rând, că ușor nu pretenzie, heli suple pași, că ardam cu drebuli, ahali heli suple bis mimart, da, la paracu pe rând, se da, s-a ținut în epse democratia, ze, rodi si kneba es, rodi si kneba is, ho, nu e, da, s-a ținut în viare, da, s-a ținut în viare, da, მეტი როგორ უნდა შევაფასო, ხო, ხა როდესაც იგივე გია ბარამიძე გამოდის და რაღაც თემებზე იწევს საუბარს, ხო, იმ ფონზე როდესაც პარალელურად ჩვენ ნახეთ კადრები ეს ცნობილი სპეცოპერაციის შემდეგ აფრასის მეუღლე და ის საშინელება რაც დრამატულ დღეს ხდებოდა სვანეთში, ხო? მიუხედავად იმისა, ვინ იყო აფრასიძე. ხა ამ ფონზე როდესაც იგივე ადამიანი იგივე დღეს გამოდის იმ რიტორიკით, როგორითაც გამოდის, ან იგივე დაუშვათ, როდესაც გარემოს დაცვის ყოფილი მინისტრი რაღაც ანეკდოტებს ორი ანეკდოტი და მესამეც მოგვიყევით, ხო? მე ვიცი, ძალიან მარტივი ანეკდოტი გოგა ხაჩიძესთან დაკავშირებით. და ეს ანეკდოტი ჟღერს ესე, გოგა ხაჩიძე გარემოს დაცვის მინისტრი. Uite, iar prin dematele lui Argent, vezi, tau și tau tare să anecdote. Da, e sada mea, eu ce gamul este, cred că s-au grăbit, că am văzut comentarii de gachete lui Ruce, eu ce vreau. Race Eheva, șemde Gikit Huaris, New Studio Nikit, Raspic Rot, act, n-ați să-ți revan și șansi, nu ați cum dar n-ai șansi, iar act, arătu revan și șansi, iar act, ne ce îmi dă să-mi țucărut. Uite, o duro, cel care dă să-mi trice pe lecto, politicul ăsta, ai tot ce s-a scris în arenă, nu vei arenă. Uite, mă argam urit ca variant, s-a zis, am o ihare, ba, cu la peri, s-a zis, s-a zis, a câte de n-am să le vezi gana lupa și am practicat și încolo ce ora dar ce se uite, ce ora s-a învățat pe iar da ușa avea.
Da, ciuream, ciura tu șezleps, tel practic gacacios, mult mai felim momentis. Mama, rogur coniat, tuen, rogur se expert, pliti hrat, tau felit ze zemete. Ta felit ze zemete, va tu naclebi, mi am zis sau bari armin, da, ugradut, me rogur expert se zalen sub situada, zalen arme cu ați văzut să se semnă mi se ne vene, mi te rog. Devalvire bulia, scuza pe cartul sinam de leși, da, expertii, propagandisti, expertul baicța, șeputuat, amatuim harisco. Meti, ne-am dus la tara pritara, va, este adamien, este adamien, ubrot, cenșori, este izgan scuza, dar am telecem scuza, izgan alba și la paragul de simatrit, sau grup de imas, asta sunt picro. Este articeli, aici în articeli, rode se ați mai să zic pentru sectorul cartove, da, politicul. Politicul proces și șevedi, este articeli, ce mi s-a zrit, ce mi s-a zrit, ce mi s-a zrit, ce mi nu, am înțeles că am avut bașirea, s-o achetă de acele ulei, s-o pretenzie pe contul său. Am înțeles ce mi-i scoreba, da, ce mi-i scoreba, mi-i ținut ce mi-i biografia, mi-i scoreba, simetlit, da, mi-i scoreba, sunt probleme în contul. Tau da să mi-i ținut cu ce mi-i rude să-ți așa o sală rozul la paracul de. Da, ați cătul trebuie obistui să armiz runia, da, ați care el scoreba câteva în două ambele. Tau helize, deci, era presiunea lui Tuleha, a vrut să se ții locația, era armin, metistma, s-a văzut în și Isri s-a ții sigur, Ixoda, ima se ții armi acția, de Haris, Zalner, tu nu mai are obașe, se rog, iar minda, mistui, aset vitare bașe cu pademeze, la ime se ții la pare. Ma se unda cu anara peri, am făcut cargi. Cargi s-a făcut mele arama, că s-a mutat și eu am făcut mele pregle. Taurul expertului și se ax upleba, taurul de amulgideu expertului de a savon. Nu, da, se țit mi-a picat problema, dar mi-a sunat mi-a ce șansi. Ha, ingles, da, ușute, Andro Barnovi, ai cu ce-mi tanerta te terci, da, ți-a dat cu Sadamienul, ce mi-a ce-mi dat Sadamienul, odisați. Rați etapii de an, mas mouția, sistemis națiile gam hta reporta, mă picrop, mas, este te adamer, suna mie țet, șansi, este te psatski, romeli cinci ani, lupă zalen cu avizien, de ha. Ram de natisini, experte biarien, de profesionale biarien, e salke sa kit fia, ho? Nimitor, ha, e kiko, mă gonis, keti, rați, la gori, ho, camuchden, tal, cu experte bi, da, nu, ha, elementarul calificației a unde conde te-am adamea nepsul expertului titlului bun. Mă picru pro profesionalismi, tu ce-mi gândea rusa expertul ți reșeu până te-am cuvane și am ganua ahlut, ho, am adamea nepsul ăla să ai șansi, mă gram minimalul profesiul criteriul meu și sinu de acum copilul de nu. Acum copilul de nu. Dar bazarii, am astitul de a regulilor. Deci, are politicurat angajirebul de unde, bazarii, s-a expertul bazarii, bazar titlul unde gamul caldesc, ține planze, i s-a dat mie nebiro, merlit, ca pot să zugă de vești, de bada, are fel un urat timp ar trebui des, este proces. Și asta e cu ala seara, sunt ceris, mă atenți mai bun. Șemdegi, prologi, batonogia api, api repstuara, tu ai nimic gubari, vanu, ce și rusul, care este lista, vanu, da, uite, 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 vanu, ce alte și rusul, ce ai nimic gubari, ne-am bilo teraris, mi-ați get cu tu. Upro oponentat Ianu Hila, ma s-o idu ce mi-e gubas. Ceheva s-o care stilis da brune bas, ram de întat s-me sac mi-e scuciva, mi-e arut stitele, ma s-o care stili manga vida, da, pulim eu am și da brune bas de la pare chiar vezi. A ce mi-e gubare, ma nu ce am dilat, mi-e mețat zghetut. S-o care s generalul directori Azerbaijan, mai m-am întoi arut ce mi-e gubare. Ma nu ce alte șuile arut ce mi-e gubare. Nu s-a ajuns la rețetă. Rugul Mohta este lirezul și arangiesc călșii.
მე რეჟიანაგი ეს მონაწილეობის შესახებ ამ ყველაფერში არ ვიცი ყოველ შემთხვევაში ზოგადად მე ვთქვი რომ ეს არის აზერბაიჯანის სახელმწიფო კომპანია რეჟო შარანგია ასე არ ვიცი ყველაფერი ამაში მე ამაზე კომენტარს ვერ გავაკეთებ მოგვიყევით მაფიოზურ გარიგებებზე საქის უახლოეს საქართველოს უახლოეს სასულში ეხლა ეს ძალიან ისეთი კითხვა რომ ამბები საუბარი დაგჭირდა რომ თქვენი ეთერი არ ეკუთვნოდით სტიგარიგებები რა თქმა უნდა ძალიან ბევრი იყო. არათუ ბევრი იყო, არა მთლიანად სისტემა გახრწნილი და მთლიანად ესე რომ ვთქვათ, მოცული იყო ესეთი გარიგებებით, ასე რომ ესეთ ყველაფერი მე არ ვიცი, ხო რაღაცები შეიძლება ვიცოდე. ეს საკითხები ალბათ უნდა გადავიდეს უკვე კომპეტენტური ორგანოების კომპეტენციაში და მე უკვე ეს თემებზე აღარ უნდა საუბრობ. სამართალი უნდა ამუშავდეს ამ შემთხვევაში. Lașa alo. Როგორც შეაფასებით ახალ მთავრობის პერსონალურ შემადგენლობას? Დადებითად აბსოლუტურად. ჩვენ შეიძლება ახლა ბევრი ვისაუბროთ რაღაც კითხვის ნიშნებზე და ამ შემდეგ, მაგრამ მე არ მინდა ახლა ამას გავრცობა, ამაზე ძალიან ბევრი ვისაუბროთ ყოველ პერიოდში. ძირითადად მე შეაფასებით დადებითად და ოპტიმისტურად უყურებ როგორც ამ მთავრობის, ასევე მათთან თანამშრომლობით ქართული საზოგადოების მომავალს. Am etapze, tu l-am încercat, dar nu mi-a găsit. King the Press. Când i-a zrit, ranga mui tu e, n-a zis, a zis, catastroful e mare, scrie, atunci mare, pizole, zbolonde. Nu, este o zicrizele istorie, am zis, tot picro, am zis, ignizat, zis, am zis, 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 რამ გამოიწვია მათი დამარცხება, გამოიწვია ერთის მხრივ სწორმა მუშაობამ, მეორე გამარჯვებული მხარის, მაგრამ მთავარი მონაწილე ამ ყველაფერში იყო მაინც ხალხის განწყობა, ხო? მე ყოველთვის ვიცოდი, რომ ნაციონალური მოძრაობის ძლევამოსილება იყო მოგონილი მითი, სინამდვილეში ეს ყველაფერი შუშის ფეხებზე იდგა, სააკაშვილი ხშირად ამ ესე რომ ვთქვათ, ახმოვანებდა თავის შიშ ჩამოშლასთან დაკავშირებით, უბრალოდ ჩამოიშალა ეს ყველაფერი, რაც გარდაუვალი იყო ჩემი საზრით. Так, მაჩკატება. ადრე პოლიტიკური პარტიის დაარსება გინდოდათ, ეხლა რას ფიქრობთ ამას? ეხლა, რაც შეეხო პოლიტიკური პარტიის დაარსებას, ეს იყო თვითირონია მაშინ იმ პერიოდში, გახსოვთ რომ მე როდესაც გამოვაცხადე, რომ წამოვედი სოკარიდან და მივდივარ ახლა პოლიტიკაში, ხო? უბრალოდ მაინტერესებდა თვითონ მედიის ტესტირება მოახდინე 2-3 დღის განმავლობაში, ხო? გასულთ ალბათ, ნუ ხან პოლიტიკურ, ანუ 10 კომენტარი გავაკეთე იმ დროს და 10 ვიგნორის სხვადასხვა რაღაცა უთხარი. უბრალოდ მაინტერესებდა სადამდე შეიძლებოდა ეს ყველაფერი წასულიყო და 10 სხვადასხვა ვერსია გახმოვანდა. დაწყებული იქიდან, რომ საკუთარ პარტიას ვქმნიდი, ისიც კი ვთქვი, რომ მე ვარ მესამე პოლიტიკური ცენტრი, მერე ხან მემარჯვენეები ვიძახე, ხან ის, ხან ეს და თუ ეს ხუმრობა უკბილო იყო, მაპატიეთ ამის გამო, მაგრამ მე მქონდა კონკრეტული მიზნები, რაც არ მინდა ახლა საუბარი, უბრალოდ მე გავტესტე რა სიტუაცია იყო მედიაში და რამდენად ადეკვატურად იქნებოდა აღქმული ჩემი შეიძლება არც თუ ისე ესთეტურად კარგად მოსასმენი იუმორი. ეს იყო ხუმრობა და მეტიარებდნენ ხო. მე არ ვარ პოლიტიკოსი, მე ეხაც გამოვედი პოლიტიკიდან, არ ვაპირებ პოლიტიკაში დარჩენას, არც რუხ კარდინალობას არ ვაპირებ. მე მაქვს ჩემი საქმე და მე ვფიქრობ, რომ დღეს ქვეყნის მთავარი ემოციონ არის ძალიან ძლიერი სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბება, იმისათვის რომ არც ეს ხელისუფლება და არც შემდგომი ხელისუფლებები არასოდეს არ შევიდნენ იმ ხიბლში, რომ დაჯდნენ ამ ქვეყანაში ბატონებად და ყოველთვის იცოდნენ, ისინი არიან მსახურები და ჩვენ მათ ვქირავთ იმისათვის, რომ ქვეყანაში იყოს კეთილდღეობა და ქვეყანაში იყოს დაცული ყველა უფლება ადამიანის. ნიკა 3012. რა დრო დაჭირდება ხალხს მომავალი რევოლუციის მოსაწოვებლად? რამდენი ხანი გაკაჩავს ეს მთავრობა? Ну, არ ვიცი, ახლა საერთოდ ჩვენ ძალიან სულსწრაფები ვართ საქართველოში, მაგრამ ნუ გამომდინარე იქიდან, რომ ბიძინა ივანიშვილმა საკმაოდ ხანმოკლე პერიოდი დაასახელა თავის პოლიტიკაში ყოფნის, რაც
მასთაში დება ინსტიტუტების ასაშენებლად, იმისათვის რომ ქვეყანას მართავდნენ ინსტიტუტები და არა პიროვნებები. Ну, я фикро цельцад нахвари, рагацнаერად ვაცადოთ ახლა, ხო? ვაცადოთ ძალიან ცუდი სიტუაცია ახლა, ესეც ირონიული თქვი, სერიოზულად არ გაიგოთ, მაგრამ я фикро цельцад нахвари არ არის ისვადა, რომელსაც რავადითაც ხალხს მოთმინება არ შეუძლია. თუმცა ეს цельцад нахвари ჩვენ უნდა ვიყოთ ყველა კრიტიკული. Ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ახლა გულხრები დავიკრიფოთ და უყუროთ რას გააკეთებენ. ჩვენ მუდმივად უნდა ვაკონტროლოთ ყოველდღიურად. დათოდო, ემხრობი თუ არა უშრეების შსს-ს, შსს-ს უშრეების შსს-დან გამოყოფას. კი ბატონო, პრინციპულად მე ამას ვეთანხმები, რა თქმა უნდა, და ჩემი აზრით ეს არის გარდაუვალი აუცილებლობა, თუმცა ეს არის პროცესი. იმისათვის რომ ესეთი გაყოფა მოხდეს, ჯერ შიგნით უნდა გავარკვიოთ რა ხდება შსს-ში. იქ იმდენად არის გადაჯაჭვული, გადახლართული ყველაფერი, ხო? რომ ჯერ თვითონ ფუნქციონალურად სისტემის შიგნით უნდა მოხდეს ფუნქციონალური გადანაწილება, უშიშროება და პოლიციური უშიშროების ფუნქციები და პოლიციური ფუნქციები და როდესაც აი ეს პროცესი დასრულდება, ამის შემდეგ ალბათ უკვე საფიქრალი იქნება გაყოფაზე, იმიტომ რომ მე ვფიქრობ ამ სახით ძალოვანების გაერთიანება ეს სახელმწიფო არის, ნებისმიერი ხელისუფლების არის თვითონ სახელმწიფო, როდესაც კონცენტრირება ხდება ყველა პრინციპში სხვადასხვა ტიპის ამოცანების ერთ ძალოვან სტრუქტურაში. ასე რომ ჩემი პირადი აზრია, რომ საბოლოო ჯამში უნდა გაიყოს, მაგრამ ეს არის პროცესი. დღეს ხელოვნურად ნაჯახით ამის გაკეთება არ შეიძლება, იმიტომ რომ უბრალოდ ჯერ არ ვიცით რასთან გვაქვს საქმე. ჯერ აი ეს ხლართები უნდა გაიყოს, გაიმიჯნოს ეს ორი ფუნქცია და მე უფრო კარგად გამიჩნდება როგორ არის ეს გასაკეთებელი. აი შემდეგი კითხვა, ავტორი შემდეგი კითხვის მაჩკატელა. კიდევ ერთი კითხვა, ხო, პრინციპში იგივე ავტორიაც. კიდევ ერთი კითხვა მინდა დავსვა. როგორ ფიქრობთ, მართლაც არა ივანიშვილი უცხოს მეორე პოლიტიკიდან? Ну, მე ვფიქრობ, რომ ივანიშვილმა დღემდე რაც თქვა, ყველაფერი შეასრულა, ხო? ეს წელიწადში შედეგს მიიღებდა, ამის არავის არ ჯეროდა, მაგრამ დავინახეთ რომ შედეგი მიიღო. მას ის არ არის კლასიკური პოლიტიკოსი და მას არ აქვს ეს ამბიცია პოლიტიკაში დარჩენის. სხვა ტიპის ცხოვრება მისთვის ბევრად უფრო ძვირფასია და ბევრად უფრო ბუნებრივია. ასე რომ ის რასაც ის ამბობს, ხო, ეს არის სწორი. ეს ორი წელი იქნება, წელიწად ნახევარი იქნება, თუ ორი წელიწადი და ერთი თვე. ანუ აქ არის ლაპარაკი რაზე, რომ ინსტიტუციურად ქვეყანა დალაგდეს. ანუ ეხა არის ეხა ეს ამოცანა უნდა იქნეს გადაწყვეტილი. როგორც კი ეს ამოცანა იქნება შესრულებული და მისი პროგნოზით, მისი გეგმით ამას ეს უნდა ყოფნის, ხო? მე სკეპტიკურად უყურებ, ეხა მე ვერ წარმოვიდგენია, რომ ეს ძიმე ქვეყანაში როგორც საქართველოს ეს სწრაფად იყოს, მაგრამ მე მას ვენდობი და ის სხვა მასშტაბებში აზროვნებს საერთოდ, ხო? და მივყვები ამაში და რატომღაც თქვენ წარმოგიდგენთ შეიძლება რომ ის ამ პერიოდში მოახერხებს ამის გაკეთებას. თავარია როგორც კი ეს მოხდება, ის რა თქმა უნდა პოლიტიკაში არ დარჩება ამის შემდეგ, ამაში დაწმინებული ვარ, იმიტომ რომ ეს არის ადამიანი რომელიც რაც ამ შემას აკეთებს და არასოდეს პოლიტიკურ ავანჩურე პოლიტიკური ავანჩურისტული მიზნებით, ხო, თულს არ ამბობს. უშულა ვინ არის ბიძოს მთავრობის ყველაზე სუსტი გოლი თქვენი აზრით? გამიჭირდება ამას პასუხის გაცემა. პრინციპში ამას არც აქვს მნიშვნელობა ალბათ, იმიტომ რომ თუ იქნება რეალური გუნდური თამაში, ხო, ეს სუსტი გოლების გამოვლინებას ალბათ არც აზრი არ აქვს, ხო? იმიტომ რომ თუ მთავრობა საერთო ჯამში არის ძლიერი, იქ შედარებით სუსტი და შედარებით ძლიერი ფიგურები უკვე საერთო ჯამში ამის არქმნენ. ასე რომ მითუმეტეს ახლა წინასწარ ჩვენ ახლა ვიღაცა მოვიხსენიოთ სკეპტიკურად, არ იქნებოდა სულ. შეიძლება ჩვენ დღეს რაღაცა გვეგეჩვენებოდეს, მაგრამ მუშაობაში ცოტა სხვა ვითარება მივიღოთ. New Studio. ამბობენ თქვენ ძალიან ახლოს იყავით ბუსთან. ბუბუ ვინ არის არ ვიცი, მართალია. ა ბადრი არ ვიცი, ვინი გულისხმობს? ბუბუ ბატონი ვიცი. ბატონ ბიზნესი.
Ki, vikavi da ekhets var, zalen yakhlos, chven megobrot, megobrot. Me misi ojakhits, ojakhtanats vikats zalen miqvars da bavshebi, sait unikaluri ojakhia mide gitkhat, kho. Naidat, anu imteni siparuli, razhasits miam ojakhshi khveda, miatsat ojakhshi khveda, khos. Vesel cu agit zic, cu tiertul băs, magram esaris megobrobate, esargulismus, cavleneps, da, iradice, cardinal stemus, lua pare cum a fost, esaris ne-am ridicat. Esaris, îți minte, da, mi-a numit megobroba. Arcil Quernadze. Tu gaut informația, imece, dar ce vei să-ți sahebi, revoluția mea, da, zahara, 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 me patronebi, tunce, merge, mi-a zrimit de vitretul, nu este nimic. Este tu dar ce bine, mașin, rașeițul, va fi. Padrim, tau, ești trezit cu arom, imediat cu pis hals. Melazi de harazi șuili, hals, ne-am dudat arzal modigen. Este nimic. Mătușa de bule biare, nu poți să cotezi. Ce sunt bază modele, cronice modelele bază, anu, însini, mati datoriva, ei cum da, chiar și urat scopajem să zic. Așa că noi picul pro, însini arunda eu. Chiar eu nu iese o management, mă stăt cu nebuliva, licas când scobaviți, anu padre Schwili, s-o mergeam de atunci general director de Dainișna. Așa că atunci, când am gândit, eu să dăm un interviu de ce pun. Bine,